მთავრობა მიკროკრედიტის ჯამური ლიმიტის 100.000 ლარიდან 200.000 ლარამდე გაზრდის ინიციატივით გამოდის. ეკონომიკის სამინისტროსა და ეროვნული ბანკის მომზადებული კანონპროექტით მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ ერთ მსესხებელზე ან ურთიერთ დაკავშირებულ მსესხებელთა ჯგუფზე გასაცემი მიკროკრედიტის მაქსიმალური ჯამური ოდენობა ორმაგდება. მიკროკრედიტის არსებული ლიმიტი ერთგვარი შემაფერხებელი ფაქტორია სექტორის განვითარებისთვის, რადგან ფერხდება ახალი პროდუქტების შემუშავების შესაძლებლობა და რთულდება არსებული მსესხებლების შენარჩუნება, ნათქვამია კანონის პროექტის განმარტებით ბარათში. როგორ ვითარდება და რას მოუტანს ცვლილებები სექტორს? ნინო დევდარიანი საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე არის დღეს საქმის კურსის სტუმარი. ნინო, პირველ რიგში მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და მინდა უშუალოდ აღნიშნული ინიციატივით დავიწყოთ. რას ცვლის ეს ბაზარზე, იმიტომ რომ ახალწარსულს რომ გადავხედოთ, გვახსოვს ერთჯერადად იყო წლების წინ მოხდა ლიმიტის გაზრდა, თუმცა მათ შორის გაიზარდა რეგულირების არეალიც ზოგადად მიკროსაფინანსო სექტორისთვის. არსებულ შემთხვევაში რამდენად იდგა საჭიროება ამისი და როგორ ფიქრობთ მოლოდინი რა არის, რა შეიცვლება ბაზარზე? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ანუ გამოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა შეეხება აღნიშნულ ინიციატივას, ვიტყვი რომ ეს ძალიან დროული და საჭირო, ასე ვთქვათ, ცვლილება არის ბაზარზე და სრულიად ვეთანხმებით, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო განმარტებას კანონთან მიმართებაში. ეს ხელშეუწყობს არა მხოლოდ ვთქვათ იგივე არსებული მომხმარებლების შენარჩუნებას სექტორში, ახალი პროდუქტების განვითარებას, არამედ მათ შორის კონკურენციის ზრდასაც იმ სეგმენტზე და უფრო მეტი და ასე ვთქვათ არეალი მიეცემათ მიკროსაფინანსო მოთამაშეებს და სექტორის მოთამაშეებს ბაზარზე ოპერირებისთვის. რა შეეხება თავად ცვლილებას, ფიქრობთ, რომ ეს არის უკვე დროული და საჭირო, გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო ცვლილება ზღვისაწევის მიმართულებით გაკეთდა 2018 წელს და მას მერე ხო ჩვენს კარგად გვახსოვს და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან ვრცელი ესეთი რეგულაციების ტალღა შეეხო მიკროსაფინანსო სეგმენტს, რამაც პრინციპში შედეგად მოგვიტანა ის, რომ დღეს გვაქვს ბევრად უფრო ჯანსაღი, გამჭვირვალე, ტრანსპარენტული მიკროსაფინანსო სექტორი, რომელსაც ფიქრობთ, რომ ბევრად უფრო მაღალი ნდობის გამოცხადება შეიძლება ამ სექტორისთვის და შესაბამისად უფრო მეტი საოპერირო არეალის მიცემა. მოჰყვება თუ არა ამ ინიციატივას და ამ ცვლილებას, რაც ლიმიტის გაზრდას გულისხმობს, უშუალოდ მიკროკრედიტებთან მიმართებით რაიმე დამატებითი მოთხოვნების შემოღება? უფრო მეტი დეტალი თუ არის ცნობილი? ამაზე ჯერჯერობით ჩვენთვის ცნობილი არ არის, თუმცა ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ამას მოყვეს დამატებითი რეგულირების, ასე ვთქვათ, იგივე კონცენტრაციის ლიმიტებთან მიმართებაში პაკეტი, რაც ფიქრობთ, რომ ლოგიკური და ადეკვატურია იმ ცვლილებასთან მიმართებაში და შესაძლებლობებთან მიმართებაში, რაც შეიძლება რომ შეიქმნას, და ვფიქრობთ, რომ სექტორი ამისთვის მზად არის და პრინციპში ახალი შესაძლებლობების შეხვედრა თუნდაც უფრო გაზრდილი მოთხოვნების პირობებში ძალიან მისაღები და დამაკმაყოფილებელი. ნინო, ფართო ჭრილში რომ შევხედოთ, ჩვენ გვაქვს განახლებული მონაცემები, ბოლო მონაცემები მეორე კვარტლის, ზოგადად რა ხდება მიკროსაფინანსოების ბაზარზე, ზრდა ფიქსირდება. გვაინტერესებს მოკლედ რა ტენდენციებია დღეს რა მიმართულებით, რა ძირითადი აქცენტები შეგვიძლია გამოვყოთ და არის თუ არა რაიმე სახის ცვლილებები ბოლო პერიოდს რომ გადავალოთ თვალი მეორე კვარტალში. მეორე კვარტალი მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ ესეთი გამორჩეული და წარსული ტენდენციებიდან განსხვავებული კვარტალი ქონდა მიკროსაფინანსო სეგმენტში. თუ აქამდე მუდმივად გვიწევდა იმაზე საუბარი, რომ ზრდის ტემპი სექტორში იყო საკმაოდ შემცირებული და განახევრებული, მეორე კვარტალში პრინციპში დაფიქსირდა უპრეცედენტოდ მაღალი ზრდის ტემპი, რაც ნოური კვარტლის წლიური გაწლიურებული მონაცემით დაახლოებით 23%-იან ზრდას შეადგენს. თუ ჩავუღმავდებით, ასე ვთქვათ, ზრდის განმაპირობებელ ფაქტორებს, მთავარი ფაქტორი იყო ის, რომ რამდენიმე მსხვილი სესხლისგამცემი სუბიექტი, ის ორგანიზაციები, ვინც სესხლისგამცემ სუბიექტებად იყვნენ რეგისტრირებული, ისინი შეერწყნენ, ასე ვთქვათ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, გადმოვიდნენ, ასე ვთქვათ, უფრო მაღალ რეგულირებად სეგმენტში და აქედან გამომდინარე ეს იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც განაპირობა ასეთი ზრდა მეორე კვარტლის მონაცემებში. გარდა ამისა, შემიძლია მეორე კვარტალში ვისაუბრო იმაზე, რომ არის გაუმჯობესებული, ასე ვთქვათ, მომგებიანობის პარამეტრები. თუ ბოლო სამი წლის განმავლობაში მომგებიანობის პარამეტრები სტაბილურად ერთნიშნულზე იყო შენარჩუნებული, მეორე კვარტლის შედეგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აღნიშნული მონაცემები, ასე ვთქვათ, ზრდის ტენდენციაშია და უმჯობესდება. ძირითადი ფაქტორი ამისი გამოწვევი არის, ასე ვთქვათ, ხარჯვითი ნაწილის ოპტიმიზაცია, კერძოდ 100% ხარჯების შემცირება. თუ ჩვენ ბოლო პერიოდში ვაკვირდებოდით, რომ მნიშვნელოვნად იყო მზარდი 100% ხარჯები,
միկրոսապինասը սեգմենտի դա պրինցիպշի մի ուղեդավադան պակտորիս սեգմենտ մամ ուախերխայիս ռոմ շեն արջունը բինատ հավիսի ասկոց հապասո պոլիտիկա դա արգայ է զարդայիս, Եխլա ուգո է ակորդաբետին տենդենցիասրում աղմիշնուլի արշեմ ծիրեպիս տենդենցիաշի, մագալթի տարեսապրոցենտո խարջի թու կասուլ ծելստայի խորը դա ախլոբիցան մետին թելի 4% իտիս աշոլու պորձոլ թանում մարդելբաշի, որի կարտելիս կացելի ուրեմ ուլի մոնացեմի արդ ախլովի թերտմենտիպ թելի 7%, ռած որի աթաց խրամեց ասի օվպովլոս ասեցի տաբալի նիշնուլի, դա նումոլո դինի արիսի իսրոմ դա դիդի ասոտքոտ իմ մեդեբի, իմ կարտեպա իմ մեզորով աղմշնորի տենենցի աշեն արջունդե� զրդիս, սապասով կանակոտեպիս տացավիս տա ուպրո կոնկուրենտուն արիանի ասետքոտ կարեմուշեքնիս ծինապիրովա կաղտեպը։ Նինո, մա չոն ապլապս, թու չավ խետավտ մեոր է կարտլիս մոնացեմշից դակրետեպիս նիշնոլովանի սեկտորով չաշլամդ է միվալ, ռիսկյանովիս մաչվենապելի սեկտորջի արի ու պրոցենտը դաբալի դա ստաբելուր։ Ու իմ է դոսասխաբիս ծիլի իմ թլիան պոտոլշի մանգալիթը դարագամատեպա որմթել որ պրոցենտը դա ստաբելուրը սեկտոր ուղատ թուչա ուշլի, տաղնուշունի պորտվելի միտգորով պլիան պորտվոտան մարդապաշ գիտի ուպրոդաբար իրսկիանի։ Թու կոնգրոտ ուղատ սալմումբարդ է պորտվելիս աստկոտ իրսկիանովիս պարամետրով շավխադավ Ամիտով մինդավտքարով մի ուղեդավադի միսարով մեր սալումբարդըստ աղունիշնավոտ, ակ կացեմի ստանդարտեպի, դա շիտա սակրանիտորի սկեպի ստանդարտեպի սեկտորշի արիս իսետի, ռած ուզրունում ուզրունումգով Սոտա շորի դան դավիցղե բակաց, սեսխես գամցեմ սուբյեկտը բզերովի սավուբրով, դա ուտքատ սխավով այս հագանաս խովեպս մատ սխաս ապինասով սեկտորը ծարմամատ գելը բիսկան, ուտքատ իգիվ է միկրով սապինասով որգանիզացիը Շասապամիսատ մագալիտետ մատարը ագտ մոտխոմնեբի իգիվելի գույդոբազ է, կապիտալիս ադեկոտ որոբազ է, առագտ զետազգուարի սեսխեպ զրազը սեղլովի սա ուբրետ տա ասեշ եմ դեկ թումցա, ես ռիսկեպի ասոտքոտ կոմպեսիր իզգոյվա իմ պակտորիտրում մատի սախցրեպիս մուզիտույս սարիալի, արիս բերոտուպրոլ լիմիտիրեպուլի դաշես գուտուլի, վիտր է ես խաս ապինասը օրգանիզացի է բիստույս արի, դա մատ սախցրեպիս մուզիտույ թու մագալիթետ միկրոս ապինասը սեգմենտ ես մթիլենի սեսխաբիս մոցուղուբա դա ախլովիտ երդին թելից խրա միլիարդի լարիա, սեսխը կանցեմի սուբյեկտաբիս մթիլենի սեսխաբիս մոցուղուբա երդին թելի եկուս Այս արիս ձերկտուտքատ ռեզերվի, դա ծմինդաս ասխաբիս մոցուլովա։ Թու ռեզերվիս ասխատ մոցուլովա միկրոսապինոսը սեգմեն չիրած մատրիսկիանով բաս կանսազգրավս, ակվ դա ուրդավ արիս դա ախլուբ ծամտել 6%, սեսխս դաբանդեպիանի մաչորիս սեսխեպի գայիցեմա, դա ես արիս մթավարի ասուտքոտ կանոս խովովելի պակտորի սեսխեզ գամցեմ սուբյեկտեպ։ Չեի ձլեպա թուարարում չայիտվալուն սեսխեզ գամցեմի սուբյեկտեպի գարգողծուլատ պիրտապիր կոնկուրենտ
ნაკრების არეალი გარკვეულწილად სესხის გამცემ სუბიექტებსაც გავრცელდეს. Ჩე ხება სესხის გამცემი სუბიექტების და მიკროსაფინანსოების კონკურენციის, აქ მაინც ჩემი ასე ვთქვათ პირადი მოსაზრებაა, რომ ნიშურად ისინი მაინც უფრო განსხვავებულ ასე ვთქვათ სეგმენტზე მუშაობენ, ეს მათ რისკიანობაში წაისახება, უფრო მაღალი რისკის აპეტიტი აქვთ ასე ვთქვათ სესხის გამცემ სუბიექტებს, რასაც მათ შორის შედარებით უფრო დაბალი რეგულირების ასე ვთქვათ სტანდარტით აძლევთ მათ საშუალებას, უფრო მაღალ რისკიანები იყვნენ, ვიდრე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ამიტომ პირდაპირ კონკურენტებად ამათ ერთმანეთში არ განვიხილავ. თუმცა სესხის გამცემი სუბიექტების ასე ვთქვათ ბაზარი ის, რომ მთელი არსი ასე ვთქვათ ამ სუბიექტების შექმნის იყო ის, რომ საფინანსო სექტორში და გაცემული სესხები ასე ვთქვათ ყოფილიყო მაქსიმალურად რეგულირების ქვეშ და რეგისტრირებული ასე ვთქვათ ორგანიზაციების ქვეშ, ეს რასაც თქმა უნდა მისასამებელი ინიციატივაა. არ გამოურიცხავ იმ ფაქტსაც, რომ როგორც რა გზაც ვთქვათ იგივე მიკროსაფინანსო სეგმენტმა გავლო სესხის გამცემ სუბიექტებსაც წინა აქვთ და ეტაპობრივად ასე ვთქვათ მათ მიმართ რეგულაციებიც ალბათ სტანდარტი აიწევს მათ მზაობასთან ერთად, ისევე როგორც ვთქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების და ბანკების შემთხვევაში მოხდა. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ პირიქით, ანუ სესხის გამცემ სუბიექტების შემოღება, ეს აზრის ასე ვთქვათ მთლიანობის და მთლიანი სურათის დასანახა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო. მადლობა, ძალიან დიდი ტრადიციულად საინტერესო აქცენტებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე ნინო დევდარიანი.